ბათუმის აკვარიუმი, კუბთაუერი, სასტუმრო კემპინსკი, სასტუმრო პრინცესა. ეს ის პროექტებია, რომლებიც ბათუმის მერიას განსახორციელებელი გეგმების ნუსხაში დღემდე უდევს. როგორია მათი მომავალი და რას აკეთებს აჭარის ხელისუფლება ინვესტორების დასაინტერესებლად? ხელისუფლების ოპონენტები ეჭვობენ, რომ პროექტები არც სამომავლოდ განხორციელდება. გიორგი კირთაძის განმარტებით, ბათუმის აკვარიუმის პროექტზე მუშაობა მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაიწყო. მომზადდა პროექტიც, თუმცა დღეს მისი განხორციელება დღის წესრიგში აღარ დგას. კირთაძე ბათუმში შეჩერებულ თუ სახეშესვლილ პროექტებზე პასუხისმგებლობას მართველ გუნდს აკისრებს. მისი მოსაზრებით, ინვესტორები პროექტებით იმის გამო არ ინტერესდებიან, რომ მართველი გუნდი მათ მშენებლობის პროცესში ფავორიტი კომპანიების დასაქმებას აიძულებს. ჩვენ მერიას იმისთვის აშენებული ყო აკვარიუმი, ივანიშვილმა თავის დროზე პროექტი შეიძინა და თქვა, რომ ააშენებდა. მაშინ მეკრაც მოიგო არჩევნები, გადაწყვიტა, რომ აკვარიუმის ნაცვლად ააშენოს აპარტ ოტელი იმ ტერიტორიაზე. ცალსახა კორუფციული გარიგებაა, რაც შეეხება კუბთაუერს და სხვა კიდე, საქმე, მშენებლობებს, რომელიც ბათუმში არის შეჩერებული. ჩემი ინფორმაციით, ყველა ამ, ესე ვთქვათ, ობიექტის შეჩერების მიზანი არის ინვესტორებთან პრობლემა, ანუ აჭარის მთავრობის თუ რაღაცა სხვა მაღალჩინოსნები ამ ინვესტორებს თხოვენ თავიანთი სამშენებლო კომპანიების ან თავიანთი ლობირებული სამშენებლო კომპანიების შეყვანას მოკეთ ამ საქმეებში, რადგან ხშირ შემთხვევაში ინვესტორები არ თანხმდებიან და ჩერდება თემები.